Tourism's Aronum Administration more than 16 million shares of Maus have been sold because of the Sakartvelos 16 million Samsung Motors that have been sold to the Houthis after showing some აგრძელებს მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, მათ შორის თვის კურორტებზე, ასევე კერძო ინვესტიციები გრძელდება და მათი საერთო ღირებულება მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭრდეს. კვარტო სასტუმროების მიმართულებით ჩვენ მოხარული ვართ, რომ ტურიზმი არის და დარჩება ქვეყნის ეკონომიკის ერთ-ერთი პრიორიტეტი, რომელიც გარდა იმისა, რომ ტურისტული ნაკადები იზრდება, ეს ავტომატურად ნიშნავს შემოსავლების დას და დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნას, რომელიც საჭიროა ამ გაზრდილი ტურისტული ნაკადების მომსახურებისათვის. Tourists have been traveling to sector. Როგორც Discover Georgia has been charting a regular plane to the national destination. Არის დაკომპლექტებული ესა და ეს ტურისტული კომპანიები და მომხმარებლები რითიც საზღვარგარეთ მიემგზავრებიან ან პირიქით უცხოეთიდან საქართველოში ჩამოდის, როგორ მომსახურებას იღებენ პროფესიონალური თვალსაზრისით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხის ამაღლება აბსოლუტურად ყველა მიმართულებაში, დაწყებული მცხოვრებით, გიდებით, ტურისტული კომპანიებით, სასტუმროებით და რა თქმა უნდა დამთავრებული განათლებით და იმ ფუნდამენტალური პროფესიონალიზმით, რაც დღეს ჩვენს ქვეყანას ნამდვილად აკლია. Tourism Association's თავმჯდომარის თქმით, სექტორში არსებული პრობლემების მოგვარების ერთ-ერთი გზა ლიცენზირების ამოქმედება. ნატა კვაჭანტირაძის თქმით, ტურისტთა რაოდენობის მატებამ კერძო სექტორიც ახალისა. Კერძო სექტორი თავის შესაძლებლობებიდან გამომდინარე ორიენტირებულია გაუმჯობესოს თავისი მომსახურების ხარისხი, რათა დააბრუნოს არსებული ტურისტი მომავალშიც ჩვენს ქვეყანაში. Мотивация სწორედ ეს არის, როცა ბიზნესი ზრდაზე საუბრობთ. Რა თქმა უნდა, გარკვეული ინვესტიციები იდება კერძო სექტორის მხრიდან, ეს უკავშირდება ახალი სასტუმროების მშენებლობას, როგორც მაღალი კლასის, ასევე დაბალი კლასის სასტუმროების მშენებლობას, საოჯახო ტიპის სასტუმროები გაჩნდა ძალიან ბევრ როგორც ქალაქში, ასევე რეგიონებში და ეს გარკვეულწილად განაპირობებს სწორედ ამ ზრდის ხარისხს. Რა თქმა უნდა, როცა ბიზნესი ხედავს ვიზიტორის, რა ვიზიტორთა რაოდენობა ზრდება ქვეყანაში, ეს მოტივირებულია, რაც შეიძლება მეტი ინვესტიცია განახორციელოს ბიზნესში. Tourism's ეროვნული ადმინისტრაციის ცნობით 2016-ში ტურისტული აქტივობებიდან მიღებულმა შემოსავალმა 2 მილიარდ დოლარს გადააჭარბა ქვეყანაში. ყველაზე მეტი ტურისტი აზერბაიჯანიდან შემოვიდა. Ხოთელში სომხეთი, თურქეთი, რუსეთი და უკრაინა მოხვდნენ.